როგორ დაუპირისპირდეთ რეალურად და როგორ მივაღწიოთ ამ რეჟიმის მოცილებას და როგორ შევქმნათ ალტერნატივა, ამაზე მეტ ენერგიას დავხარჯავდი, ვიდრე ერთმანეთზე რაღაცა ბრაზზე და რაღაც დაპირისპირებაზე. უნდა წავიდნენ ფარსში მონაწილეობა სურთ, ნება მათი იყოს, საბოლოოდ ვიფიქროთ იმაზე, როგორ მოვიცილოთ ეს ხელისუფლება და როგორ შევქმნათ უკეთესი არჩევანი საქართველოს მომავლის. მონაწილეობ თუ არ მონაწილეობ, პროცესი თავისთავად ფარსი პროცესი, ანუ დამკვიდრებლის გარეშე, ანუ რა აზრი აქვს გარკვეულწილად მე მაგალითად არასერიოზულად მიმაჩნია მონაწილეობა, ანუ რას უშლი, გაუშვი, წავიდეს ამ არასერიოზულ პროცესში, თუ მას სურს, ხომ? სცადოს. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ეს დე ფაქტო ხელისუფლება გამოაცხადებს აუცილებლად, ანუ სრულ უტიფრობასთანა გვაქვს საქმე, ხომ? ჩვენი თვით აღიარებული პრემიერ-მინისტრი ყოველდღიურად გამოდის და სიცრუეებს გვეუბნება, ხო, სასტიკს და როგორ რა გაუჭირდებათ რომ გამოვიდნენ და თქვათ, რომ აი 1.5 მილიონმა ამორჩეველმა მიიღო მონაწილეობა და 1.200.000 ჩვენ მივიღეთ.